მომეტებული ტექნიკური საფრთხის შემცველი ობიექტების ჩამონათვალს გაზგასამართი სადგურები დაემატება. გაზგასამართ სადგურებზე უსაფრთხოების წესებს საქართველოს ეკონომიკის ზედამხედველობის სამსახური გააკონტროლებს. შესაბამისი ცვლილებები საქართველოს მთავრობის ინიციატივით პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში შედის. რამდენად არის დაცული დღეისათვის გაზგასამართ სადგურებზე მუშაობის ნორმები? სულხან მესხიძე მუშაობდა თემაზე. მომეტებული საფრთხის შემცველი ობიექტების ჩამონათვალს შესაძლოა მალე გაზგასამართი სადგურები დაემატოს. პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ კანონპროექტი პარლამენტმა მეორე მოსმენით უკვე მიიღო. პროექტის შესაბამისად გაზგასამართი სადგურის ექსპლუატაციის უსაფრთხოების წესების დარღვევის, ფარულად ექსპლუატაციის, პერიოდული ინსპექტირების ჩაუტარებლობისა და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოსთვის შეუტყობინებლობისათვის დაწესდება სანქციები. შეპესე პრომეთეს ქობულეთის მუნიციპალიტეტში ავტოგაზგასამართი სადგური ღია ცისქვეშ აქვს გახსნილი. კომპანიას ბუნებრივი აირის ავზები ტრაილერზე აქვს დამაგრებული, საიდანაც ავტომობილების გაზმომარაგება ხდება. მეპატრონემ ვერც საქმიანობის ნებართვის დამადასტურებელი დოკუმენტაცია წარმოადგინა. სანებართვი დოკუმენტებზე გაქვთ თვითონ აქ ტერიტორიაზე? ყველაფერი არის. შეგიძლიათ რომ გაჩვენა? არის ქუთაისში თქვენ გეუბნები ოფისის ცენტრალში. ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან მიიღეთ ნებართვა? ბატონო, ყველაფერს ჩამოგაყალიბებენ იქ. არის ქუთაისში თქვენ მისამართი გითხარი და მიბრძანდებით. ნებართვა არის საფუძველზე გაქვთ. ვინ მოგცათ ნებართვა? ნებართვა არის ქუთაისში, მიბრძანდებით და ხო, მაგრამ ვინ მოგცათ ნებართვა? შეგიძლიათ გითხრათ? გეუბნები, ჩახვალ იქა და აგიხსნიან ყველაფერს. მეტი როგორ გითხრა? რამდენად დაცულია ტერიტორიაზე უსაფრთხოების ნორმები და რა შეთანხმები საფუძველზე აწარმოებს საქმიანობას კომპანია? ეკონომიკის სამინისტროში არ გვიპასუხეს. გაზგასამართ სადგურებზე კონტროლის წესს საშიში საწარმო ობიექტის უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონი ადგენდა, რომელიც ძალადაკარგულად გამოცხადდა. ამ დროისათვის ახალი კანონის მიღებამდე გაზგასამართ სადგურებზე უსაფრთხოების ნორმებს არაფერი არ რეგულირებს.